ეროვნულ დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ბაჩუკი ქარდავა დღეს საკუთარ მხარდამჭერებთან ერთად ენგურის ხიდთან მივიდა და აქცია გამართა. მან ოკუპირებული აფხაზეთიდან გადმოსულ ქართველებს პარტიის საარჩევნო ბუკლეტები გადასცა და დევნილებისგან მათი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია მიიღო. ქარდავამ შეკრებილ მხარდამჭერებს სიტყვით მიმართა და პარტიის ლოზუნგი კიდევ ერთხელ გააჟღერა: არა რუსეთს. დღევანდელი აქციის მიზანი იყო ქართული საზოგადოებისათვის კიდევ ახლა შეხსერება იმისოთ, ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ძმები, რომლებიც ცხოვრობენ სადემარკაციო ზონის იქით, ამ ადამიანებს აშენებენ და მოუწოდებენ, რომ არჩევნების დროს ხალხი დაუჭირონ იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც მისაღებია რუსული პოლიტიკისთვის. ჩვენ გვინდა არა რუსეთს, აი ამ გზანდელებს, რომელსაც იქიდან გადმოსულ მოსახლეობას ჩვენ ურიგებთ და ძალიან ფრთხილად და შიშით იღებენ ისინი ამ წოდებას. გვინდა შევახსენოთ, რომ ისინი ყოველთვის ხარდაჭერებიან დანარჩენი საქართველოს ხიდან და მათ არჩევნები საქართველოს სასარგებლოდ უნდა გააკეთოთ. ბაჩუკი ქარდავამ განცხადება გააკეთა გალის რაიონში მცხოვრები ქართველი მოსწავლეების მდგომარეობის თაობაზეც. ვაწყიანი სკოლის მოსწავლეები არ გადმოუშვეს და ამბავში სამისე საშუალება დღეს თავიანთ სკოლაში ჩასულიყვნენ. ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ დღეს საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება მტერი, ოკუპანტი, რომელსაც საქართველო აქვს ორ სამ ნაწილად გაყოფილი და მიტაცებული აქვს ჩვენი ტერიტორიები და ასევე მიტაცოს ჩვენი ხალხი, რომელთაც აიძულებს საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ მიაცემინოს ხმა 1 ოქტომბერს არჩევნებზე. ეს არის ზემოქმედება მტერი სახელმწიფოს და მეზობელი სახელმწიფოს მხრიდან. შიდობიანი აქცია ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან ერთი საათი გაგრძელდა.